არის ჩემი სანერგე მეურნეობა, სადაც მაქვს დაახლოებით 20-დან 25 ჯიშამდე ვაშლი. აქედან არის ახალი ჯიშები, არის მესხური ჯიშები, ყველაზე მოთხოვნადი ჯიში გოლდენია. შენახვითაც კარგად ინახება. აი ვიდის კარგია და გემოს კარგია, ძალიან კარგი ვაშლია. კარგი ვაშლია მაგათაც სტარტიც, ძალიან კარგი ვაშლია. კარგი ვაშლია ანტონოვკა, ჯონა გოლდი, ჯონა პრინცი, ეს ახალი ჯიშები ძალიან კარგებია. ჩვენი მესხურები და ქართული სინაფი, ლონდონის პეპინი. მესხური ჯიშები გამოირჩევა ამტანობით, ყინვაგამძლეობით და უწამლებია ძირითადად. წამალს არ ითხოვს იმდენ წამლობას. შემოიტანეს კარგი ხარისხის საძირე 106, ასექვია. ეს 106 იმით გამოირჩევა, რომ ფუნჯაფესვები აქვს. ჩქარის დით, ჩქარა იზრდება და მოსავალსაც ნაადრევად იძლევა. დაახლოებით მეორე, მესამე, მეოთხე წლიდან უკვე მოსავალს იძლევა. ეს არის კალმით ნამყენი ვაშლი. აი ამ კალმით დაახლოებით აგეს რაფით არის შეკრული, ეს არის კალმით ნამყენი, რომელიც სათბურიდან გამოვიტანეთ და შევიტანეთ ისა დავრგეთ ნაკვეთში. როდესაც დავრგავთ, ამას აი ეს მაგალო წამოიღებს თავის ყლორტებს და ის ყლორტები აუცილებლად ესენი უნდა შევაცალოთ, ესენი აუცილებლად უნდა შევაცალოთ და უნდა დავტოვოთ ნამყენის ყლორტები. ჯერჯერობით ტოვებთ 2-3 ცალს, რამდესაც გამოიღებს. მერე როდესაც გაიზრდება, ამასაც მოვაცლით და დავტოვებთ 1 ცალს, რომელიც უნდა გაიზარდოს. შემდეგში ეს იჭრება ძალიან ძირში, რომ ამან გადაფაროს. ეს ადგილი გადაფაროს და გაიზარდოს სწორად. აი ეს არის უკვე პირტი დამყნილი. ეს არის 15 აგვისტოს დამყნილი შარშან. წელს გაზაფხულზე, როდესაც კვირტები წამოიღო, ეს გადავჭერი აი ამ დამყნილი კვირტის ძირში, რაც შეიძლება დაბლა უნდა გადაიჭრას და იმ კვირტიდან, ნამყენი კვირტიდან უკვე წამოიღო, აი რამხელაა და ეს შემოდგომაზე დაახლოებით 2 მეტრამდე იზრდება და შეგვიძლია შემოდგომასვე გადავურგოთ. ეს არის უკვე კვირტით ნამყენი. კვირტით ყნობა უფრო ის არის, რა ქვია, მიღებულია დღესდღეობით. უფრო ჩქარია, უფრო პრაქტიკულია, მაგრამ მეგარი რომ 2 წელი უნდა.